გამარჯობა დღეს მეოთხე ლექცია და დღევანდელი ლექციის თემაა მზის დიფერენციალური ბრუნვა და მერიდიანული დინებები. მზე არ არის მყარი სხეული, ის არ გავს დედამიწას, იგი შედგება პლაზმისგან. როგორც უკვე გითხარით, პლაზმა ეს არის ნივთიერების მეოთხე მდგომარეობა, როდესაც ხდება ატომების იონიზაცია და გარემო შედგება დამუხტული ნაწილაკებისგან. იმის გამო, რომ ზე არ არის მყარი სხეული, მის ზედაპირზე და მის შიგნით არსებობენ სხვადასხვა ტიპის დინებები, როგორც დედამიწის ატმოსფეროში, როდესაც გვაქვს ქარი ან სხვადასხვა დინამიური მოვლენები. ამიტომ ზეზეც, მის ზედაპირზე და მის შიგნითაც სწორედ არსებობენ სხვადასხვა ტიპის დინებები. პირველ რიგში ეს არის მზის ბრუნვა საკუთარი ღერძის გარშემო. მაგრამ მზე არ ბრუნავს როგორც მყარი სხეული. მზე არ ბრუნავს როგორც დედამიწა, არამედ მას გააჩნია დიფერენციალური ბრუნვა. დიფერენციალური ბრუნვა ნიშნავს, რომ მის სხვადასხვა ნაწილები სხვადასხვა კუთხური სიჩქარით ბრუნავენ. დიფერენციალური ბრუნვა არის როგორც განედის, ასევე რადიუსის მიხედვით. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ კუთხური სიჩქარე იცვლება როგორც განედის მიმართ, ასევე რადიუსის მიმართ. მაგრამ გარდა დიფერენციალური ბრუნვისა, მზეზე არსებობენ ასევე სხვა ტიპის მსხვილმასშტაბოვანი დინებებიც. კერძოდ, სუპერგრანულაცია და მერიდიანული დინებები. სუპერგრანულაციაზე ჩვენ წინა ლექციაზე ვისაუბრეთ და როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, სუპერგრანულაცია ეს არის გიგანტური კონვექციური უჯრედები, როდესაც ხდება ცხელი მასების ზემოთ ამოსვლა, მათ მოაქვთ სითბო, შემდეგ გაცივდებიან, სითბოს გადაცემენ გარემოს და უკან ჩაედინებიან. ეს არის გრანულაციური ტიპის დინება, გრანულაციური ტიპის დინება, ხოლო მერიდიანული დინება ეს ცოტა სხვანაირი მოვლენაა და ჩვენ მერიდიანულ დინებებს დღევანდე ლექციაზე შევეხებთ. თუმცა, სანამ მერიდიანულ დინებებზე გადავალთ, ჯერ მზის დიფერენციალურ ბრუნვაზე ვისაუბროთ და მისი ზოგადი თვისებები და თავისებურებები ავხსნათ. აი ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ მზის დიფერენციალურ ბრუნვას და ხედავთ, რომ მისი შემობრუნების პერიოდი ეკვატორთან არის დაახლოებით 25-26 დღე ქვედა განედებზე, ხოლო პოლუსებთან ბრუნვის პერიოდი 35 დღემდე აღწევს. როგორც ხედავთ, ძალიან დიდი განსხვავებაა ბრუნვის პერიოდს ეკვატორთან და პოლუსებთან შორის. სწორედ ეს არის დიფერენციალური ბრუნვა და დიფერენციალური ბრუნვა დაიმზირება რამდენიმე სხვადასხვა მეთოდით. ორი უმთავრესი მეთოდი შეიძლება გამოიყოს. პირველი ეს არის მაგნიტური ველის სტრუქტურებზე დაკვირვებით, როგორც არის ლაქები ან ფლოკულები, ხოლო მეორე დოპლერის ეფექტის გამოყენებით. ეხლა ეს როგორ უნდა მოხდეს? პირველად განვიხილოთ მაგნიტური ველის სტრუქტურებზე დაკვირვებით დიფერენციალური ბრუნვის განსაზღვრა. მეცნიერები, ჩვენ ვაკვირდებით ტელესკოპებით ლაქებს, ასევე მაგნიტურ წარმონაქმნებს, რომლებიც ბნელარეებად ჩანან, როგორც უკვე რამდენჯერმე განახვეთ, და სწორედ ამ სტრუქტურებზე დაკვირვებით შეგვიძლია განსაზღვროთ დიფერენციალური ბრუნვა. ანუ ჩვენ ვაკვირდებით ამ მაგნიტური ველის სტრუქტურების ბრუნვას სხვადასხვა განედზე და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ, რომელ განედზე რა კუთხური სიჩქარით ბრუნავენ ეს ლაქები ან ფლოკულები. აქედან გამომდინარე უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მზის ბრუნვაც სწორედ აი ასეთი კანონზომიერებით მიმდინარეობს. ეს არის ერთი მეთოდი. მეორე მეთოდი არის დოპლერის ეფექტის გამოყენებით. როგორც უკვე გითხარით, დოპლერის ეფექტი ეს არის გამოსხივების სიხშირის წანაცვლება, შეცვლა, როდესაც გამოსხივების წყარო მოძრაობს ან იქით, ან აქეთ, ან ჩვენსკენ, ან ჩვენგან. ხდება დაკვირვება სპექტრულ ხაზებში და შესაბამისად დაკვირვება ხდება სხვადასხვა განედებზე და შესაბამისად დოპლერის ეფექტის გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ, რომელ განედზე რა სიჩქარით გადაადგილდებიან
გადაადგილდება პლაზმის ერთეული პლაზმა. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ მზის დიფერენციალურ ბრუნვას. აი ამ სურათზე ნაჩვენებია მარცხენა მხარის ნაჩვენებია სწორედ დოპლეროგრამა, მზის სრული დოპლეროგრამა და აი აქ ჩანს რომ მარცხენა მხარე მოდის ჩვენსკენ, რადგან ისფერი სპექტრის ისფერი უბნისკენ არის წანაცვლებული, ხოლო მარჯვენა მხარე ჩვენსკენ მიდის, რადგან წითელი უბნისკენ არის წანაცვლებული. ასევე ჩანს თუ როგორ მცირდება ეკვატორისკენ, უფრო ლურჯი არის ეკვატორთან, ან უფრო წითელი და პოლუსებთან უფრო და უფრო მცირდება. სწორედ ეს ნიშნავს იმას, რომ მზე ბრუნავს დიფერენციალურად. მზის ბრუნვის კუთხური სიჩქარე შემდეგნაირადაა დამოკიდებული განედზე. ომეგა, რომელიც არის მზის ბრუნვის კუთხური სიჩქარე, უდრის a მინუს b სინუს კვადრატ თეტა მინუს c სინუს მეოთხე ხარისხის თეტა, სადაც თეტა არის განედი და a არის კუთხური სიჩქარე ეკვატორთან, ანუ თეტა უდრის 0-ზე. აქ თქვენ ხედავთ ერთ-ერთ პირველ ნახას, რომელიც პირველად იქნა მზის დიფერენციალურმა მიღებული და თუ კარგად დააკვირდებით ხედავთ, რომ აი ეს ცენტრში ეს არის 0, ეს არის ეკვატორი და მარცხნივ და მარჯვნივ პოლუს მივდივართ პოლუსებისკენ. ანუ ქვედა ღერძზე გადაზომილია განედი. ხედავთ, რომ კუთხური სიჩქარე მეტია ეკვატორთან და ის ნელ-ნელა მცირდება განედთან დაკავშირებით. სწორედ ეს არის დიფერენციალური ბრუნვის სამსახველი დიაგრამა. გარდა განედური დიფერენციალური ბრუნვისა, მზეს ასევე გააჩნია რადიალური დიფერენციალური ბრუნვა. რადიალური დიფერენციალური ბრუნვა ნიშნავს, რომ მზის კუთხური სიჩქარე იცვლება რადიუსთან დაკავშირებით. ეს განსაკუთრებით იგრძნობა მზის კონვექციურ გარსში, რადგან სხივური გარსი მყარტავნად ბრუნავს. მარცხენა სურათზე ნაჩვენებია მზის დიფერენციალური ბრუნვა, რომელიც მიღებულია ჰელიოსეისმოლოგიის საშუალებით. როგორც უკვე გითხარით, ჰელიოსეისმოლოგია ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს მზის შინაგან სტრუქტურას ზედაპირზე დამზერილი ბგერითი ტალღების საშუალებით. ჰელიოსეისმოლოგიას ჩვენ შემდეგ ლექციებზე გავეცნობით. დღეს უბრალოდ მინდა გაგაცნოთ, თუ რა შედეგები მიიღება მზის დიფერენციალური ბრუნვის. აი აქ ხედავთ, რომ განედების მიხედვით მართლაც დიფერენციალური ბრუნვა იცვლება, ანუ ხედავთ ეკვატორთან არის უფრო წითელი და პოლუსებთან ხდება უფრო ლურჯი. ასევე თუ როგორც ხედავთ, ბრუნვის კუთხური სიჩქარე იცვლება რადიუსის მიმართაც. მარჯვენა მხარეს ჩვენ ხედავთ ასევე ჰელიოსეისმოლოგიური დაკვირვების შედეგად განსაზღვრულ მზის კუთხურ ბრუნვის კუთხურ სიჩქარეს სხვადასხვა განედებზე და რომელიც დამოკიდებულია ასევე რადიუსზე. აი აქ არის გადაზომილი რადიალური მიმართულება x ღერძზე, ხოლო y ღერძზე გადაზომილია მზის ბრუნვის კუთხური სიჩქარე. როგორც ხედავთ, თქვათ 0 გრადუსზე, 0 განედზე ბრუნვის კუთხური სიჩქარე უფრო მცირდება, რაც უფრო მივდივართ შიგნით, ხოლო ზუსტად საპირისპიროა 60 გრადუსიან განედზე, როდესაც ბრუნვის კუთხური სიჩქარე იზრდება, როცა შიგნით მივდივართ. ეს სადაც განშტოება ხდება, აი ეს არის კონვექციური ზონა, ხოლო სადაც ბრუნვის კუთხური სიჩქარე ერთი და იგივეა, ეს არის უკვე სხივური გარსი. აი ამ ნახატიდან, ამ ნახაზიდან ძალიან ნათლად ჩანს, რომ კონვექციური გარსი ბრუნავს დიფერენციალურად, ხოლო სხივური გარსი მყარტავნად.